თავი 24. უთხრა უფალმა მოსეს: უბრძანე ისრაელიანებს, მოგართვან ზეთის ხილის დაწურული სუფთა ზეთი გასანათებლად, რათა მუდმივად ენთოს ლამპარი. საკრებულო კარავში მოწმობის კრეთსავმელის გარეთ დადგას იგი აარონმა, უფლის წინაშე მუდმივ განათებად საღამოდან დილამდე. სამარადისო წესად იქონიეთ ეს თაობიდან თაობამდე. მუდმივად სუფთა სასანთლეზე განალაგოს ლამპრები უფლის წინაშე. აიღე გამტკიცული ფქვილი და გამოაცხვე მისგან 12 კვერი. ეფის 2 მეათედი იყოს ერთი კვერი. ორწყებად დააწყე ისინი უფლის წინაშე. 6-6 სუფთა ოქროს მაგიდაზე. სუფთა საკმეველი დადე თითოეულ წყებაში და იქნება პური მოსახსენებლად, უფლისთვის შესაწირად. ყოველ შაბათს მუდმივად დაალაგონ ისინი უფლის წინაშე, ისრაელის ძეთაგან მარადიულ აღთქმად. შეჭამენ მას აარონი და მისი ძენი და წმიდა ადგილზე, ვინაიდან წმიდათა წმიდაა ეს, უფლის სრულად დასაწველ შესაწირთაგან. მარადიული წესია ეს. და გამოვიდა ძე ისრაელი ქალისა, მამით ეგვიპტელი, ისრაელის ძეთა შორის და წაეკიდნენ ერთმანეთს ბანაკში ისრაელიანი ქალის შვილი და ისრაელის ძენი. ჰგმო ისრაელიანი ქალის ძემ, დაწყევლა უფლის სახელი და მიიყვანეს იგი მოსესთან. დედამიც შელომითი ერქვა, დიბრის ასული იყო იგი, დანის ტომიდან, და ჩასვეს ძე საპყრობილეში, სანამ უფლის ბრძანებით მიიღებდნენ გადაწყვეტილებას. უთხრა უფალმა მოსეს: ავის მთქმელი ბანაკის გარეთ გაიყვანეთ და ყველამ, ვინც ისმინა, თავზე დაადოს ხელი და ჩაქოლოს იგი მთელმა კრებულმა. ისრაელიანებს კი ასე უთხარი: ყველა, ვინც დაწყევლის თავის ღმერთს, ცოდვას იტვირთავს, უსათუოდ მოკვდეს უფლის სახელის ყოველი მგმობელი, ჩაქოლოს ის მთელმა კრებულმა, ხიზანი იქნება თუ მკვიდრი, უნდა მოკვდეს უფლის სახელის გმობისთვის. კაცის მკვლელი უნდა მოკვდეს, ვინც პირუტყვს მოკლავს, უნდა ზღოს, პირუტყვი პირუტყვის წილ. თუ ვინმე მოყვას და ასახიჭრებს, ისევე მოექცნენ, როგორც თვითონ მოიქცა. მოტეხილობა მოტეხილობის წილ, თვალი თვალის წილ, კბილი კბილის წილ, როგორც ის დაასახიჭრებს ადამიანს, ისევე მოექეცით მას. ვინც პირუტყვს მოკლავს, უნდა ზღოს იგი, კაცის მკვლელი კი უნდა მოკვდეს. ერთნაირი სამართალი გქონდეთ, როგორც ხიზნის, ისე მკვიდრისთვის, რადგან მე ვარ უფალი, თქვენი ღმერთი. ეს უთხრა მოსემ ისრაელიანებს: გაიყვანეს მაწყევარი ბანაკის გარეთ და ჩაქოლეს. ყველაფერი აღასრულეს ისრაელის ძედ, რაც უბრძანა უფალმა მოსეს.